ეს მარიამია. ეს კი მოტივირებული მე ვარ და ამ ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ ჩაიარა ჩვენმა საინტერესო და ამაღელვებელმა გადაღებამ. დავიწყოთ თავიდან. სექტემბერია, ვსქროლავ Pinterest-ს ინსპირაციისთვის და მხვდება შემდეგი კადრები. და გავიფიქრე, რა იქნებოდა, რომ კონკრეტული ელემენტები ამ კადრიდან გამომეყენებინა ჩემი გადაღებისთვის და გამეკეთებინა ის ჩემებურად. ამისთვის კი მჭირდება სულ სამი რამ: მოდელი, ლოკაცია და ნივთები გამოყენებული კადრში. მოდელად ავირჩიე მარიამი, რადგან დარწმუნებული ვიყავი იმაში, რომ თავს იდეალურად გაართმევდა ამ საქმეს, რაშიც არ შემცდარ ვარ. ლოკაცია ავარჩიე მარჯანიშვილი, რადგან მისი არქიტექტურა ძალიან მომწონს და ვიფიქრე, რომ ჩემს იდეას მოუხდებოდა. ახლა კი შედეგის დროა. აუცილებლად გამაგებინეთ კომენტარებში, როგორ მოგწონთ შედეგი და გადავიღო თუ არა მეტი მსგავსი კონტენტი. დროებით.